განზრახ მკვლელობის ბრალდებით სამართალდამცველებმა ამცველებმა კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის პირველი სამმართველოს ყოფილი უფროსი მიხელ ვანიშვილი დააკავეს. გამოძიება განზრახ მკვლელობის მცდელობის და განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. ინციდენტი გუშინ დღის საათებში მოხდა. ორმხრივის სროლის შედეგად ორი ადამიანი დაიჭრა. საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ კი 38 წლის არჩილ მამაგეიშვილი გარდაიცვალა. Полициям დანაშაულის ჩადენის იარაღი ნივთმტკიცება დამოიღო. რაც შეეხება დაჭრილ მამაკაცს, იგი ამდრომდე საავადმყოფოში პოლიციის ზედამხედველობის ქვეშ იმყოფება.